მოგესალმებით ბათუმის საკრებულო კლავ საზოგადოების ყურატგების ცენტრიშია. თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარია იურისტი გიორგი ხიმშიაშვილი, მასთან ერთად ვისაუბრებთ საკრებულოში არსებულ პოლიტიკურ და სამართლებრივ პროცესებზე. იორგი ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და ჩვენ მშვენივრად თემაზე ვისაუბროთ რაც ეხება ბათუმის თვითმმართველობას ამ შემთხვევაში ზაკრებულო საქმიანობას ყოველს გვახსოვს 3 დეკემბრის ამბები როდესაც პირველი შეხვდა იყო ჩანიშნული ახალი საკრებულოს ვერმოხერხდა მისი ჩატარება რადგან ფორმი ვერ შედგა ნაციონალურ მოძრაობამ და ასევე ლელოს წარმომადგენლებმა დატოвес შეხვება ჩვენ გვახსოვს რომ ძელმა საკრებულო დაჭკარებული წესით მიიღო შემდეგი წლის ქალაქის ბიუჯეტი ა საინტერესოა თქო თქვენი შეფასებით ეს სამართლებრივი თ რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო და თუ უკვე სხვა კუთხითაც შეხედავთ სამმალოში როგორ წარმოвидგენიათ რომ უკვე ახალი მოწვევის საკრებულომ და მონიტორინგი გაუწიოს ძველი მოწვევის საკრებულოს მიერ მიღებულ ბიუჯეტს მოგესალმებით ღემანდელმა მოლენიმმა რაც დაიწყო საკრებულოში გამო올ენა ძალიან ბევრი სამართლებრივი ნონსესი harm khổ samartlo situacije politiku učilićski da gonakha to randoma seizliva politiku veli iqos orientirabulo demokratikul ghirabulebebis ganvitarebaze mis gatavisebaze da sazogadoebistvis aslako stora zarmočenaze zveli sakrebulos mier migebuli ბიუჯეტის დამტკიცება არის ამათლებური ნონსესი. შეიძლება კანონმდებელს, ოდესაც ქნიდა თვითმართველობის კოდექსთან ამაზე მუშაობდა, ვერCTk წარმოედგინა, რომ ამგვარ პოლიტიკურ ველში შეიძლება აღმოჩენილიყო რომელიმე მუნიციპალურ საკრებულოს საქმემნობის ფორმატი. ოდესაც ძველმა საკრებულომ დაინახა, რომ გარკვეული ამათლებრივი ჩიხი შეიქმნა ბიუჯეტთან მიმართებით. მას უნდა მიიღო გადაწყვეტება დემოკრატიული ღირებულებებით გამოსახედიდან და ეს უნდა ყოფილიყო სწორი აქცენტებით გაკეთებული. ანუ მას უარი უნდა ეთქვა მე-5 წელს ბიუჯეტის დამტკიცებაზე. თვითმართველობის კოდექსი დადგენილ ნორმად არ ყოფილიეს, მაგრამ პარტო განმარტებით კონსტიტუციური პრინციპებიდან გამომდინარე ეს არისო აბსოლუტურად კანონიერი და არისო პოლიტიკურად მისაღები. ღეონდელ მუნიციპალიტეტის საკადრულოს რა ბერკეტი და მექანიზმები აქვს? თუ შევხედავთ ოპოზიციური უმრავლესობა გარკულ წილად იყო იმ სამწუხარო რეალობამდე, რომდესაც გარდაიცვალა ერთ-ერთი საკრებულოს წევრი. საკრებულოს წევრის გარდაცვლამ ცხადია შექმნა გარკვეული პოლიტიკური ბალანსი და ეს ბალანსი არის 50-50, მოდი ასე ვთქვათ, 17-17-ზე, რაც ცხადია საჭიროებს ერთი გამძყoti ხმის უფლებვის მოპოვებას და ეს არჩეულები რომელიც არის დაგიგმული მაიში ამ პოლიტიკურ ძალს ფაქტობრივად შეცვლს, მაგრამ როგორც შეიძლება მივიდეთ არჩენებამდე, მანამსანამ მუნიციპალური ორგანო დააკომპლექტება სრულფასოვნად. მე ვფიქრობ ამ დროს გაცილებით მეტი გონიერება მართებს პოლიტიკურ უმრავლესობას, ქართულ ოცნებას, რომ გამონახოს ოპოზიციასთან თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, ველი. მე პირადად, როგორც ინდივიდუალურ დამკურებელი, ცხადია, არავარ მომხრე პოლიტიკური ბოიკოტის იმ ფორმის რომელიც საكرებულო ფუნქციონირებას ფაქტობრივად პარალიზებას უკეთებს და რა თქმა უნდა არც ერთი ამორჩეველი, შესაძლოა მიდი საერთო ურნადან და იღებს პოლიტიკური გადაწყვეტებას, მისი მოლოდინი არის როგორც ფუნქციური როლის განხორციელებისგან, ხო? არავინ არ ფიქრობს, თუ მე ვინმე ვირჩევ, ის შეიძლება ხოლმე არ შევიდეს საكرებულოში. არა აქვს ნიშნულობა რა პოლიტიკური გადმოსახედიდან შევაფასებ ამ პროცესს? და კიდევ ერთხელ ხაზგასმული მინდა აღვნიშნო, მე ვარ ინდივიდუალური ერთი ამომრჩეველი, რომელიც ფიქრობს და მხარს უჭერს, რომ პოლიტიკური პროცესები უნდა იყოს პოლიტიკური ორგანოების გადაწყვეტილი, თავჯდომარის საკეთხე არის გიორგი, ასევე აქ ძალიან მნიშვნელოვანია თავჯდომარის არქივის საკეთხე. მხედია, საკრებულოს თავჯდომარის არქივა არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალთა ბალანსის გამოხატულება. და ვინედან ოპოზიცია თulisro მას გარკვეულწილად ქონდა ეს პოლიტიკური უმრავლესობა მას საკრებულოში აქვს პრეტენზია ყავდეს მისი წარმოდგენელი მაგრამ აქ გასათვალისწინებელია მეორე გარემოება ხომ ჩვენ პოლიტიკური პარტიათა სიმრავლე მეტნაკლებად ბათუმის საკრებულოში გვაქვს და ამ დრომდე ჩვენ არ ვიცით ამ ოპოზიციური პარტიების პოლიტიკური გადაწყვეტილება რომელი კანდიდატის მიმართ არის ხარდაჭერა გამოხატული არსებული რეალობიდან თუ შევაფასებთ ეს ოპოზიციური უმრავლესობა არც პოლიტიკური ოპოზიციური პარტიაა აქვს და ცხადია ეს პოლიტიკური კრიზისი უკვე საკრებულოში არის შექმნილი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პირველი ეტაპი რაც უნდა დავძლევთ, ეს არის საკრებულოს ფუნქციონირება. მიუხედავად იმ მოცემულობაში რომ ჯერ კიდევ უხუცესი წევრი არის, ასე ვთქვათ, ნომინალური ფიгура საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციაზე და ის მართავს და უძღובה საკრებულოს საქმიანობას, ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს. მანდო სამა პოლიტიკური პარტიები გარკვეულ შეთანხმებამდე მივლენ მაგრამ თავადა მნიშვნელოვანი რა არის პოლიტიკური შეთანხმება უნდა ამოვიდეს ისევ ქალაგის ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ დღეს ძალიან ბევრი სამართლებრივი ნონსესი დავინახეთ აი ეს სამართლებრივი ნონსესი და სამართლებრივი ციხში გულისხმობ იმას რომ გარკვეული პროცესი გრძელდება გონივრულ რა რაღაც ეტაპამდე მაგრამ რა ხდება გონივრულ ეტაპის მერე ჩვენ საკანონმდებლო ቻנალს ვერ ვნახავთ აი პირობითა როდემდე შეიძლება იყოს sakrebulos okhotsesi tsauri, sakrebulos tavjdomaris nominalur figura da martavda sakrebulos. ეს პროცესი შეიძლება პოლიტიკურ ჯგუფებს, გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებს ხელს აძლევდეს, იმიტომ რომ უმრავლესობა არ ყავთ და ცხადია ქართულ ოცნებისტვის მიუხვედავ და არ არჩეული sakrebulos tavjdomaris ვითარებისა მიסי წარმომადგენელი უზრუნოყობს ამ sakrebulos მართვას. ოპოზიცია აღმოშრა გარკვეულ პოლიტიკურ ჭიხში, მაგრამ ეს პოლიტიკური ჭიხიც ობიექტური რეალობიდან გამომდინარეობს. ამიტომ დგემონდელ მოცემულობაში ისევ ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა იხემძღოლო თითოეულმა პოლიტიკო პარტიამ. ჩემი ვარაუდით გაგრძელდება იმ რიგარ მაისამდე ანusanam ჩატარდება მაジョრიტარის არჩევნები ბათუმში და შეიძლება ის ვაკანტორი თანამდებობა მანამდე სამართლებრივად გეყოლება ოხუცესი წევრი საკრებულოს თანამდებობაზე, ვინაიდან სამართლებრივი ასე ვთქვათ მონახაზი კანონის დონეზე არ არსებობს, როდendum შეიძლება მართოთ რეგულარში არჩევნების დანიშნვის ანუ საკრებულოს დაშლის ერთადერთი სამართლებრივი მექანიზმი არის, ოდესაც საკრებულო ზედიძად 6 თვითის განმავლობაში არ შეიკრიბება ან საკრებულო წევრთა რაოდენობა შემცირდება და მესამე ვარიანტი, ოდესაც ბიუჯეტს ვერ ამტკიცებს საკრებულო ზედიძად 3 თვითის განმავლობაში. ყველა ჩამოთვლილი გარემოება მე ვფიქრობ და რჩება ერთი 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 მომენტი, რომ შესაძლოა საקרებულო საქმნობა ან მუნიციპალური ორგანოების საქმნობა საფრთხეს უქმნის ქვეყნის სუვერენიტეტს, საფრთხეს უქმნის კონსტიტუციური უფლებამოსილების განხორციელების რისკები არსებობს то беврий самართლებული კომპონენტი რომელიც ფაქტობრივად თუნდაც ეხლა რaris კიდгас თქო ამ 4-დან რომელი შეიძლება რომ მე ვფიქრობ არც ერთი. ერთადერთი მომენტი რჩევა ალბათ ზედიზე 6-თვის განმავლობაში საკრებულო ვერ და არ შეიკრიბოს, მაგრამ მე ვფიქრობ ესეც უკვე როგორც თქო, უფრო პოლიტიკური პროცესია ვიდრე სამართლებრივი და რატომ? 6-თვის განმავლობაში ფაქტობრივად ჩვენ ახალი არჩევნები გვაქვს, ამიტომ ეს პროცესი ისეთ მიიყვანს თუიდინებამ და მიიყვანს თუიდინება მიიყვანს იმ კონკრეტულ კანონზომიერებამ და შესაძლებელია მივიღოთ არჩვნები, აიჩეს ახალი წევრი და ფაქტობრივად ახალი წევრი გადამტყოდი ხმის ოფლების კონე პირი აა ნორმალიზებაში მოიყვანს ამ საკრებულოს მუშაობას და ფუნქციონირებას. გადაбирების საკითხებშიც უნდა ეკითხოთ თქვენ ა მე შეეხება თქო გიორგი gahareis პარტიიდან ერთ-ერთი წარმომადგენლის დატოვება ამ შემთხვევაში პარტიის და ის როგორც ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი დეპუტატის აღვლენება და შემდეგ ნუგზარ ფუტკარაძის რეგიონული გამთარებელი მოვლენები საუბარი არის ჩანაწერზე რომელიც გავრცელდა და თქო სავარაუდო مسجدვის ფაგზე ასევე საკრებულოს როგორც აღხსენეს 3 დეკემბერს ჩანის ქუთაზა დაზი ფუტკარაძემ ნუგზარ ფუტკარაძის დამაც თქვა და ისაუბრა დაუკავშირება ამ შემთხვევაში მისი ძმის გარდაცვალება დაუკავშირება შანტაჟს თვითონ ეს პრაქტიკა უკვე არჩეული უკვე ლეგიტიმაციის გამოცხადებული თქვა საკრებულოს წევრების გადაназнаლება გადამონაცვლების თქვა ერთი ბანაკიდან მეორე ბანაკში რასგურის ეს პოლიტიკური ხარაკერი როდესაც საკრებულოს წევრი ძალიან მოკლე ვადაში ხებს გარკულ გადაწყვეტებას და ტოვებს საკუთარ პარტიას ტოვებს იმ პოლიტიკურ ჯგუფს რომის დახმარებითაც არჩონებს იღებდა მონაწილეობა და ამუმჩულებდა სწორედ მას ხარ დაუჭירה გარკული პოლიტიკური სიმპათიით. და ცხადია ეს პოლიტიკური ხარაკი თუ პოლიტიკოსი გეგმობს ძალვადიან პერსპექტივას თანამშრომობას მისთვის აი ყოველ შემთხვევაში უკვე ფაქტობრივად პოლიტიკური სიკვდილია. რაც შეეხება გადაბირებას პოლიტიკური კულუარული შეხვედრები, ან საუბრები ყოველთვის იყო ქართულ პოლიტიკურ რეალობაში. ამ პოლიტიკურ რეალობას სცვლის ისევ და ისევ ამომრჩევლის დამოკიდებულება. თუ პარტია ან პოლიტიკოსი ხვდება, რომ მისი ნებისმიერ გადაწყვეტილება სამომავლო პერსპექტივით არის წამგებიანი, ხშირი შემთხვევაში ეს არის შემაკავებელი ფაქტორი, რომ პოლიტიკოსმა არ მიიღოს იმგვარი გადაწყვეტილება, რაც შეიძლება მას ჩაითვალოს პოლიტიკური უპატრონლობაში საკუთარ ამომრჩეველთან. მაგრამ საგანგაშო ამ შემთხვევაში ჩვენ რაც ვნახეთ, ერთ-ერთი კანდიდათა მიმართებთ იყო ფორმა გამოხატული комсариqo პოლიტიკური დისკუსიისაგან ეს არისო იმგვარი პოლიტიკური ასე ვქო თავი განხილვის თემა რაც შეიძლება კოლუარებში შეიძლება ყოფილი და არსებულა ეს იყო საუბარი მეზამემართული გარკვეული გავლენის მოსახდენაზე რომელიც ატარებდა мерკანტელურ ხასიათს ხო იყო საუბარი ფინანსურ სარგებელზე იყო საუბარი გარკვეულ პოლიტიკურ გავლენებზე და ამავდროულად ეს პროცესი რაც ჩვენ ვნახეთ და მოვისმინეთ объекту неукэрждебл да объектори гамодзиебис მიერ უნდა იყოს гамодзиеბული. და რაც მნიშვნელოვანია, ძალიან ეფექტურად და შემჭიდროებულ ვადებში, ვინაიდან ამან უნდა მოხსნას ყოველგვარი კითხვა ამ პროცესთან დაკავშირებით. თუ ეს პროცესი ჩვენ ამგვარი ფორმით დავტოვეთ, ხაディア самоმავლოთ ყოველგვარი პოლიტიკური პროცესი იქნება, სწორედ ამგვარი გავლენების მატარებელი. ხომ თუ ჩვენ არ ვნახავთ სუბიექტს, რომელიც даизება амгуари кმედების грамо ის пасхусагებს როგორც სამართლებრივად კანონისტინებში ისე საკუთარ ამონჩოლის წინაშე ჩვენ შეიძლება რეალობა უფრო ძიმემ მივიღოთ ხო არა ის რაცო ნახეთ არის აბსოლუტურად მიუღებელი და გამოძიება არ აქვს მნიშვნელობა ვინ რა ფორმი კომუნიკაციობდა რაც მოვისმინეთ ეს უკვე შეიძლება დანაშაულის ნიშნები. საკრებულო საქმიანობა და ასეთ მმართველობაში არსებული საქმიანობა უნდა იყოს გამჭვირვალე და მაში მაქსიმალთ მონომონაწილეობდეს მოკალაკები, ხო? თუ საუბრობ დემოკრატიაზე, ეს აუცილებელი პრინციპია. მათ შორის ბიუჯეტის მიღების საკითხი, სადაც უნდა იყოს განხილვები და თქვა თუ მოკალაკეს აქვს კითხვები, ამ კითხვებზე პასუხი უნდა გაეცეს და რა თქმა უნდა, განაშენიანების საკითხი, თუ ქალაქზე საუბრობთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, ალბათ ეს ადგილიც ახალს სადაც ვართ არის ლოგიკური გამოძახილი מצוחילების, რომელიც ქალაქის მოსახლეობის კონკრეტულ ნაწილს აწუხებდა და ხედავდა საფრთხეს, ხო, მათ შორის კანონე, ვთქვათ, ნეპერტვის მიცემა გარკვეული ტიპის შენებლობაზე და ამავდროულად ამით იმის თქმა სულს რომ საკრებულოს აქვს, ძირითადად ძალიან დიდი სამშენებლო თალსაძრი და მონაწილეობის, ვთქვათ, თანამონაწილეობის პროცესის გულისხმოს გაწყვეტების მიღებაში. თქვენი აზრით, ღემანდელი ფორმაციის საკრებულო სამომავლო გადაწყვეტილებების კონტექსტში რა უნდა გაითვალისწინოს, რაც თქვათ არ გაითვალისწინა წინა მოკწვების საკრებულომ და რა მიმართულებებით აქვს მას რეალურად სამუშაო. საკრებულო პირველ რიგში გადაწყვეტილებებს იღებს კანონის შესაბამისად. და მინდა გითხრათ რომ небеისმერი საკითხი რომელს რეგულირების სფერო შეიძლება იყოს კანონის თანახმად ეს ამარტივებს იმ პროცესს რომ ყოველდღურად ჩვენ არ გვწევდეს დისკუსია რა არის მნიშვნელოვანი რა არის პრიორიტეტული და ასე შემდეგ. მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ ეს მნიშვნელობა არის თუ არა სამართლებრივად სწორი. ყველამ ნახეთ, რომ სამართლებრივ კონტექსტში ვერ ჯდება. ამიტომ პირველ რიგში საკრებულო სამართლებრივ საკითხებით უნდა დაიწყოს ნებისმე პრობლემის გადაწყვეტა. ის, რაც რჩება პოლიტიკური დისკუსიის საგნად, უნდა გამოიტანოს პარტო განხილვის საგნად და აქციოს. ეს მოხსნის შემდგომ ყოველგვარ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, დისკუსიას, იყო თუ არა მიზნანშეწონილი მაგალითად 6 მაისის პარკში კვის სკამების განთავსება. ანუ ეს იმდენად მიზანშეწონილობის საკითხი არის, რომ ამ ნაწილში ალბათ ჯობია ნებისმიერ პოლიტიკურ მოძღვრმა საკითხის განხილვა გამოიტანოს პარტო საჯარო განხილვა და დისკუსია მეტად მოაწყოს რაც აკლია აკლდა ყოველთვის ჩვენს ასე ვთქვათ ადგილობრივ მუნიციპალიტეტის უცხებებს ეს აღმასრულებო ორგანიზაციებს ვიცი და თარმო ადგილობრივ ორგანიზაციებს დღევანდელი ტექნიკური შესაძლებლობები გვაძლევს იმის რესურსთა შესაძლებლობას რომ ადმინისტრაციას აზრი გაცილების სწრაფად და უფრო მარტივად გავიგოთ ვიდრე წლების წინ იყო ხო ხშირად არის პრობლემა ფართო შეკრებების parto ideebis da azerbis mosmenis magram protsatsadz arsebobs internetizatsia kalash gatilebi magalia met adamies meutsdeba internetze xeli azris kitva da konkretul diskusia gatilebit iolia grevandele gadmosaxedit mevfikro politikuri veli unda daitsalos polarizebisgan da politikuri krizisi ratsats asavkat bolotlbiya vadne twals igive საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტის დონეზეც და ადგილობრივ მუნიციპალურ დონეზე მე ვფიქრობ, გამოწვევა საზოგადოებას გაცილებით მეტი აქვს დღეს ვიდრე პოლიტიკური კრიზისით მიღებული შედეგებია. ხო, ეს შედეგები გავლენას ახდენს თითოეული ადამიანის სოციალურ მდგომარეობაზე, ფაქტორზე, ეკონომიკურ პროცესებზე და ამასთანავე მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური კრიზისის ეს ველი, რომელიც გვაქვს ჩვენ ბოლო წლებია, უნდა შეიცვალოს და პოლიტიკური პარტიებმა უნდა შეცვალონ დღის წესრიგი. მე ფიქრობ საზოგადოების დააკვეთა დღეს მაინც არის ის რომ ჩვენ ვისაუბროთ საგნობრივად საკანონმდებლო ორგანოში, წარმოადგმოთ ორგანოებში ვიდრე ბოიკოტი გამოცხადოთ და არ მივიღოთ მონაწილეობა მის საქმიანობაში, ვინაიდან ეს პროცესები განგზობით ჭრილში თუ შევაფასებთ უფრო დიდ ნეგატიურ შედეგებს მატარებელია ვიდრე ის შედეგები რასაც ამ პოლიტიკურ კრიზისით კონკრეტული პარტიები იღებენ და თუ ჩვენ თვალს გავადევნებთ ჩვენ პარტნიორებისაც მოწოდებებს თუ თვალს გავადევნებთ ბოლოს წლებში მიმდინარე მოვლენებს მუდმივად არის მოწოდება იქეთკენ რომ ჩვენ შევცვალოთ პოლიტიკური დისსრეგი პოლარიზება და პოლიტიკური კრიზისები უნდა გადავწყვიტოთ დისკურსის კონზე. Так Георგი Миშოვანია, რომ კონკრეტულ პარტიულ ინტერეს ამ შემთხვევაში, თუ ქალაქგზებს საუბრობთ, ქალაქის საუკეთესო ინტერესები არ employeeService და არ დაზრალდეს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა.